Mișau nache ghisoseps mihma, da, e sari tragedie, ciuenieris, da, didisirs huili, isuke, ozdamer tetria, șimșilops, magram, ichidan modioda, didi energie, harat stau inahet, da, didi optimismi, da, e sari ciuenicul acnis aeronului gmiri, amașuar, colgor, gada ciarba, bizgara, șemi dat ho, madar sunebuli, imisui stratsman, acam de ga, keta, ხელისუფლებაში ყოფნის დროს და რასაც ახლა აკეთებს იმისათვის რომ ჩვენი ქვეყანა გადარჩეს და ჩვენი ქვეყანა გამოვიდეს აი ამ დოქსოპულოების აი ხარ ლაპარაკობდა და ივანიშვილის და მისი ბანდის სამშობლოს მოღალატეების რომლებიც პუტინის გეგმას ასრულებს კლანჭებიდან ვიხსნათ რაც შეეხება გუშინდელ მოვლენას მე ვფიქრობ Pirul colisam mindeau tcuarom, radcma unda, auzile batunda copilul cu naxene pe Mihail Saakashvili, ce mi-a zrit, radganat, manșekmna, aia atmosfero, rom, aia am coela pers, azri gaucina, im denat gaakti urda. Bușinul da ixene bine, ce mi-a zrit, mevam bopim, salian beuri, atobi tatasi, da asobi tatasi, ce ni momhris as, rom, nomad se gulist kiuli gamuhates. Magram, pirul colisa este mindeau tcua, magram, ahla mindeau tcua, rasat smartla, picrop, gulspelat, este gușin rat, ce nu-i hile. Pa, precedentul, ahla, pirul e hte, ba, este... Ne uite, am zis. Gușin ce rat, ce-i hile, este aris, tanamedrove, cartul politica și, de s-a arătat cartul politica și, precedentul, ta debiti, maulena, da, mindeau tcua, rom, este aris, politicis, sul schva, magal, sape hurze, aquana, როდესაც აბსოლუტურად განსხვავებულ პარტიებს, რომლებიც გუშინ-გუშინ წინ შეიძლება ასე ითქვას, დაპირისპირებულებიც კი ვიყავით. Მაგალითად, ბატონი ამუკა ხაზარაძე ჩვენ კარგად გვახსოვს საპრეზიდენტო არჩევნებზე 58-ს როგორ ამბობდა და მოუწოდებდა ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელი დღეს ივანიშვილის მიერ ხელდასმული პრეზიდენტის არჩევას, რაც აბსოლუტურად კატეგორიულად მიუღებელია ჩვენთვის, ისე როგორც ბევრი სხვა პარტიების მანამდე ქმედებები რაც იყო, რომ მათ შორის აგერ გავიხსენოთ არ მოვიდნენ მიხეილ სააკაშვილის სოლიდარობის აქციაზე, მაგრამ ეს მე მინდა ასევე ჩემს მომხრეებს და უამრავ ადამიანს უთხრა. აქ მერობაზე და ვიცემერობაზე და გამგებლობაზე კი არ არის საუბარი და თანამდებობის გადანაწილებაზე კი არ არის საუბარი. Gavixenot, halho, raze, ristuis, vibzuis, da, ristuis, zis, Mihail Saakashvili, ciheși, da, ristuis, șimșilov. Zato, ciamoi, da, Ucraina, sadat, zalien didi pativit, mogvace ovde, da, ebrzoda, mačoris Putin, mas, arts, zolis, velia, da, da, arts, pativit, da, arts, conforti. Imitom rom, ai zborot, eba unda movicilot. Ra, gans, hoe, bebze, laparakop, tam, da, meneptan, da, gans, hoe, bebi, ruari, am șut, hoși. Pliusie, ima și rats, gușini, laparakes, absolut, at gulspelatru. Aravis, aravis, arekneba, ხელისუფლებით, ტკბობის საშუალება, და aravis, arekneba, საშუალება, ბიძაშვილ, მამიდაშვილებით, და თავისი არაკომპეტენტური, ვიღაც ახლობლებით, დააკომპლექტოს ქალაქის მერია, იმისთვის, რომ მათ ხელფასები აიღონ, არამედ ეს იქნება აბსოლუტურად განსხვავებული ყაიდის პარტიების ერთობა, რომელიც გაერთიანებს ძალისხმევას, თბილისის პრობლემების მოსაგვარი, მაგრამ თავი Am ადამიანების თანამდებობებისთვის კი არ უნდა მივიდეთ ჩვენ 30-ში და ხმა ამ ადამიანების თანამდებობას კი არ უნდა მივცეთ ხმა. კალაძემ არ უნდა გაიმარჯოს ივანიშვილის აი ამ ბანდის გენერალურმა მდივანმა არ უნდა გაიმარჯოს თბილისში და სხვა ქალაქებში ზუგდიდში, ბათუმში, თელავში, რუსთავში, ფოთში, სენაკში და სხვაგან არ უნდა გაიმარჯოს ბიძინა ივანიშვილის ამ მოღალატური ბანდის წევრებმა. ამას ვაძლევ ჩვენ ხალხო ხმას და არა იმას რომ ვინმე თანამდებობა დაიკავოს. ეს არის მთავარი შანსიც გაზარდა თუ არა ბატონ გიორგი. Რა თქმა უნდა გაზარდა მოგების შანსი, იმიტომ რომ აბსოლუტურად აი ეს მაგიტომ ამბობ რომ სულ სხვა საფეხურზე ავიდა ქართული პოლიტიკა, როდესაც აბსოლუტურად განსხვავებული და ბევრ რაღაცაში დაპირისპირებული პარტიები გაერთიანდნენ თავარი მიზნის გარშემო. ერთი საქართველოს გადასარჩენად და მეორე უკვე ლოკალურად თბილისი იქნება თუ ის ქალაქები სადაც ტარდება ეს არჩევნები. Იმისათვის რომ ხალხს ვემსახუროთ და არა ვინმე დატკბეს ხელისუფლებით. Ეს არის მნიშვნელოვანი, ამიტომ არის ეს ძალიან კარგი, ამიტომაც მეც გამოვეხმაურე.
maximalurat, pozitivurat, rachem e tot. Ce va pase? Mi vesal mi am ascultat pe asta, asta e unde mi udges hvela. Arax, Mișoluba, Vart Mihail Saakashvili, smom hrebi, tu Arvart Mihail Saakashvili, smom hrebi, Echlaris. Saci rog, Sakartvelo, gada varcinot, ai am bandizgan, romelmat, ai ucle, miatec Elia, Sakartvelo, Danat Gura, Sakartvelo, economica, socialul respiro, Lari, Hlela Peri, Risiganat Gurebat, Kishel. Ai gușin de altă dată, ca și rebit, mind de cartuli, oțne bis, armament, gele bis, comentare, bzec, ktovo, ce pase bai kaladzi, ce pase bai gorom, gușin de coaliție, esaris, naționalul imudrova, Gerdaș Lilita, șemdec, șertebuli, Irakli Haribașul, Bovis, Vinet, Homertat, Batan Gheorghirom, agați. Parsia da normaluri adamiani amas ar daigerebs. Ai raze metkhoelebs dges kartuli otsnebis ganzkhadebebi gushindel prezentatsiastan dakavshirebt. Nu ha es adamianebi raze laparakoben ha chven kho vitsit ro amas saertot aranaeri sapudzveli ara aqs da ubralot gamtsarebulebi arian khedaven ro sul sva atmosfero aris chvens kveqanashi ro itqian qvela qaidis adamiani გაერთიან და ისინი ვისაც უყვარს თქვათ მიხეილ სააკაშვილი და ვინც ნაციონალური მოძრაობის მომხრეა და ვისაც საერთოდ არ უყვარს მიხეილ სააკაშვილი და ვინც საერთოდ არ არის ნაციონალური მოძრაობის მომხრე. აი ესენი ყველანი ამათმა ბოროტებამ და ამათმა უმსგავსობამ და ამათმა ქვეყნის ნგრევამ გაერთიანა, იმიტომ რომ სხვანაირად ჩვიდობიანა ჩვენ ვერ მოვიცილებთ ამ რეჟიმს, ხო? ამიტომ გვაქვს ახლა შანსი და ამიტომაც გვეუბნება იგივე მიხეილ სააკაშვილი იმას, რომ მივესალმები ამ ყველაფერს, ამ განსხვავებულთა ერთიანობას და დავდგეთ ერთად, იმიტომ რომ ვინმე თანამდებობისთვის კი არა, არამედ ჩვენი ქვეყნისთვის და ეხლა ესენი გახარიასაც ნაციონალურ მოძრაობაში წერდნენ და იმაზე წუხდა კალაძე, რომ ვიღაცამ თურმე სადღაც მის რომელიღაცა პლაკაც რაღაცა მიასხა, ადამიანი ლაპარაკობს, რომელიც არის გენერალური მდივანი იმ ბანდის, რომელმაც ამ გაქანებული პანდემიის დროს ჩამოხსნა აცრის მომწოდებელი ბანერები და დაკიდა გახარიათი და სხვა ადამიანებით თქვენი ტელევიზიის წარმომადგენლები, სხვა ტელევიზიის წარმომადგენლები ყველანი ერთად შეკრიბა და ყველას ნაცებს ეძახის და სისხლები მიასხა. ხა ვიზე ლაპარაკობენ ესენი? რას ლაპარაკობენ და არადამაჯერებელია ეს დოქსოპულო პრემიერ-მინისტრი ლაპარაკობდა. კაცი, რომელიც ლაპარაკობს, რომ ეკონომიკა დუხსო, ვის დამაჯერებლობაზე ლაპარაკობს? ეს უნამუსო, ეს უტიფარი, ხო? და აი ხალხო, ამ ესენი უნდა გავისტუმროთ და მერე ვიდავებთ, მერე ვიკამათებთ ყველასთან. Არ არის აუცილებელი ერთმანეთი გვიყვარდეს და არ არის აუცილებელი რომ ერთმანეთი მოგწონდეს, მაგრამ თავარში უნდა ვიყოთ ერთი, ქართველები ვართ, ხო? ამ ქვეყნის მოქალაქეები ვართ, ხო? არ შეიძლება ასე მართვა ამგვარი ბანდის ხელში, რომელმაც დააქცია ქვეყანა, აღარ შეიძლება ქვეყანა დარჩეს, რომ დავიღუპებით ყველანი ერთად. ამიტომ უნდა გავერთიანდეთ. არ აქვს მნიშვნელობა როგორია, ვის მოგწონს ერთმანეთი და ვის არა და ამიტომ ერთად მივიდეთ არჩევნებზეც, აი ამ მეორე ტურზე რეფერენდუმი და ამიტომ დავიცვათ ის ხმები. Da, ერთი მინდა ბოლოში თქვა, უმსგავსობას აკეთებენ, რასაც ახლა სამეგრელოში აკეთებენ, პოლიციელებს რო იჭერენ და ავტომატებს და ხელყუმბარებს უდებენ, ეს მაიმუნები აუცილებლად აგებენ ამაზე პასუხს იცოდნენ და სოლიდარობა იმ პოლიციელებს, სოლიდარობა მიხეილ სააკაშვილს, სოლიდარობა რომა შავათავს და ყველა პატრიოტს და საქართველოსთვის ყველა მებრძოლ ადამიანს. დიდი მადლობა.